რაც დავბიდით, იმაზეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავაოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. იაპონიაში გადაცემა და ვაშა გადაცემაა თქვენთან. თენგიზ გოგოტიშვილთან ერთად. სპეციალური გამოშვებით. ჩვენ ძალიან ხშირად შეიძლება ზედმეტ ყურადღებას უთმობთ გადაწყვეტილების მიღების ცენტრებს. პოლიტიკურ ცენტრებს, გლობალურ პოლიტიკას და ხშირად ყურადღების მიღმა გრჩება რეგიონები. დღეს გადავწყვიტე ამ ნაკლის შევსება და ყურადღების გამახვილება რეგიონებზე. ყველას აინტერესებს, ყველას გვაინტერესებს, როგორ ყალბდება არჩევნები, როგორ შეიძლება არჩევნების გაყალბება. ამ თითქოს რთულ კითხვებს აქვს მარტივი პასუხი. პასუხი ჟღერს ასე: ქაოსით. ეს ქაოსი შექმნილია დოკუმენტებით. სახელმწიფოს მიერ შექმნილი დოკუმენტებით. ყველა იმ დოკუმენტს, რომელსაც დღეს მოგიყვებით, აქვს დასმული ბეჭედი და ხელს აწერს პასუხისმგებელი პირი, სახელმწიფოს მოხელე, სახელმწიფო მოხელე. ადამიანი, რომელსაც აქვს პასუხისმგებლობა ამ კონკრეტული დოკუმენტის შინაარსზე, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ყველა ეს დოკუმენტი ერთმანეთს ეწინააღმდეგება ძალიან მნიშვნელოვან საკითხში, მოსახლეობის რაოდენობაში, სტატისტიკაში და ეს თითქოს მარტივი ამბავი იქცა გამოძიების თემად ერთ კონკრეტულ რეგიონში, ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში. გამოძიების თემად ეს აქცია ადგილობრივი საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარე კახა ასკურავამ, რომელმაც დაიწყო ძალიან მარტივი კითხვით: რამდენი ადამიანი ცხოვრობს ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში? რამდენიმე დღის წინ მუნიციპალიტეტის საკრებულოში დასამტკიცებლად შევიდა დოკუმენტი ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის განვითარების გენერალური გეგმა, სადაც იყო მითითებული მოსახლეობის კონკრეტული რაოდენობა. კახა ასკურავას გაუჩნდა კითხვა ამ რაოდენობასთან დაკავშირებით, მიმართა ყველა ადგილობრივ ორგანიზაციას და ყველასგან მიიღო განსხვავებული პასუხი. კახა გამარჯობა. რეალურად აღმოჩნდა, რომ მითითებული მოსახლეობის რაოდენობა ლანჩხუთის პრაქტიკულად უდრის ამომრჩეველთა რაოდენობასაც. ანუ ლანჩხუთში ძალიან ცოტა ადამიანი ცხოვრობს 18 წელს ქვემოთ. ამომრჩეველის რაოდენობა და ლანჩხუთის მაცხოვრებლების რაოდენობა პრაქტიკულად იდენტური იყო, გესმის? ეს მანამდეც დავსვით, ჩვენ 20-24-ში დავსვით ეს შეკითხვა, თუმცა პასუხი ამაზე არც ოლქს აქვს, არც მუნიციპალიტეტის საკრებულოში ხელმძღვანელობაზის, ხო, საკრებულოს სდომაზე მერიზის და საკრებულოს თავმჯდომარეზის, ხო, მე ვიღა უნდა იჩნდეს. ამაზე არასოდეს ამაზე პასუხი არ ქონიათ. რაც გონივრულ ეჭვს იძლეოდა იმისას, რომ აი ეს გაბლარული ციფრები, გესმის, და არადაუზუსტებელი ციფრები შემდგომ ოლქმა დააზუსტა, ხო? რამდენად სწორია ეს ციფრიც, მე იმაშიც ეჭვმეპარება, სიმართლე გითხრა, იმ ციფრშიც, რომელიც ოლქმა მოგვაწოდა ოფიციალურად. თუმცა ამ გეგმასა და იმ ციფრს შორის, რომელიც ოლქმა მოგვაწოდა, სხვაობა მინიმალურია. კახა, მოკლედ რომ შევაჯამოთ ყველა დოკუმენტი, რომლის აღმოჩენაც შესაძლებელი გახდა და რომლის დაკავშირებას შესაძლებელი გახდა ლანჩხუთის მუნიციპალიტეტთან. საქართველოს სტატისტიკის სამსახურის ინფორმაციით, ერთ წელიწადში ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში კლება იყო 28600 კაციდან 28200 კაცამდე. და ითვლება, რომ ახლა არის 28200 ადამიანი მოსახლე. ცესკოს მონაცემებით ლანჩხუთში არის 27254 ამომრჩეველი. ანუ 1000 კაცზე ნაკლებია განსხვავება. მუნიციპალიტეტის ვებგვერდი ამტკიცებს, რომ მუნიციპალიტეტში ცხოვრობს 31486 ადამიანი. რწმუნებული გურიის მხარის რწმუნებულის ვებგვერდი ამტკიცებს, რომ რომელიც ასევე ოფიციალური დოკუმენტია და ცხადია, რომ წესით უნდა ვენდოთ, რწმუნებულის ვებგვერდი ამტკიცებს, რომ მუნიციპალიტეტში ცხოვრობს 28600 კაცი. დოკუმენტი, რომელიც თქვენთან შემოვიდა, ამტკიცებს, რომ მუნიციპალიტეტში ცხოვრობს 28554, ეს პრინციპში მსგავსი ციფრია, მაგრამ უკვე ლანჩხუთის საარჩევნო კომისია ამტკიცებს, რომ რომელმაც თქვენ გამოგიგზავნათ ბეჭედ დასმული და ხელმოწერილი საბუთი, ამტკიცებს, რომ ამომრჩეველი არის 27125. ანუ ლანჩხუთის საარჩევნო კომისიის მონაცემები განსხვავდება ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემებისგან. ეს ქაოსი სპეციალურად არის შექმნილი და თუ გაარკვიეთ მთელი ამ გამოძიების და ამ მთელი ამ ამბის შედეგად ამ რიცხვებიდან რომლის ნდობა შეიძლება და რომლის არ შეიძლება, რომელიღაც ერთი უნდა იყოს წესით. რომელიც სიმართლესთან ყველაზე ახლოს არის. საჯარო ინფორმაციის გამოთხოვა მოგესალმება როგორი რთულია, ამაზე რომ ესე ვთქვათ გამოძიება ჩაატარო, პრაქტიკულად შენთვის ძალიან ბევრი რამ მიუწვდომელი იქნება. აი მაგალითად სოფლის რწმუნებულს რო დაურეკო, დარწმუნებულა რომ ბევრმა სოფლის რწმუნებულმა მისი მოსახლეობის რაოდენობა სულ არ იცის, რაც პირდაპირ მოვალეობა რომ იცოდეს, მაგრამ რომც იცოდეს ის იმან იმდენ ინსტანცია უნდა გაიაროს, რომ შენ პასუხი მოგივიდეს, ამას შეიძლება ერთი თვე გავიდეს, იმიტომ რომ ის გამგებლის დონეზეც, მერის დონეზეც არ წყდება. სამწუხაროდ ეს სავარაუდოდ ადგილობრივი სუსის და ის სუსის კი ვერ წვითავს, ის სუსმაც კი იმ დიდ სუსს უნდა დაურეკოს. აი ესეც არის, რომ აი ეს ვთქვათ გამოარკვიო სიმართლე რა არის. იქნებ ასეთი მკვეთრი ცვლილება ვინმემ ახსნას როგორც მიგრაციის შედეგი, რომ ლანჩხუთის მუნიციპალიტეტიდან მაღალია მიგრაცია. მიგრაცია ესეთი მაღალია და გადინება საქართველოს სოფლებიდან და რაიონებიდან, რომ ანუ თუ ამ ასე ვთქვათ ლოგიკაში ჩავაჯერთ, თქვენ ხო ეს რის თქმით, ანუ ტენდენცია ესეთია საუბედუროდ უფრო გაცილებით მეტი მიდის, ვიდრე ბრუნდება, ხო? თუმცა ბალანსი, ანუ მაინც ძალიან ესე ვთქვათ მცირეა, იმიტომ რომ პრაქტიკულად მოსახლეობის რაოდენობა და ამომრჩეველის რაოდენობა აჯდება ერთმანეთს, ხო? ესე იგი, არ არსებობს ოფიციალური ინფორმაცია, რამდენი მოსახლეა ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში, რამდენი მოსახლეა და რამდენი ამომრჩეველია. არავინ არ იცის ეს რიცხვი. სუსმა მაინც არ იცის. სამწუხაროდ ჩვენ და მე უნდა ვაღიარო, ახლა მე ამას ვერ ვიზამდი, ერთი რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე, მაგრამ ზოგადად ოპოზიციის ბრალი ეგეც არის. ის სიები, რომლებიც არ ჩანდა, უცებ ხო სამაგიდო სიები იყო, ეს სიები ახლა ჩატვრის რთული იყო, ხო? მეხსიერებაში და კაცმა არ იცის იქ რა იყო ჩატვირთული, იმიტომ რომ ის სიები ჩვენთვის ხელმიუწვდომელი იყო. ის სიები წაიღო პირობითად მატერიალური ვერსია, პირობითად ლაპარაკობ, მაგრამ ჩამოგივიდა კონკრეტული აპარატი, მაგრამ იმ აპარატზე შენ იმის მეხსიერებაზე წვდომა არ ქონდა, თენკო. წაიღო მატერიალური ვერსია, მაგრამ ეშმაკმა უწყის შით რა ჩატვირთა. იმის ხო გაირკვა შემდგომ, რომ მას ექსპერტიზა არ ქონდა გავლილი, მეხსიერებაზე მაქვს საუბარი და იქ თითო მუნიციპალიტეტში, როცა ისედაც ეს ციფრები ესე ვთქვათ, დაუზუსტებული და აბლარულია, თითო მუნიციპალიტეტში რომ პირობითად ვლაპარაკობ, 500-500 ხმა მოგიტეხოს. რამდენია ჯამში? საქართველოს მასშტაბით. ახლა საიდან იღებს ამ მონაცემებს ცესკო, ცენტრალურ საარჩევნო კომისია, საიდან იღებს ადგილობრივი საარჩევნო კომისია, საიდან იღებს მუნიციპალიტეტი, საიდან იღებს სამხარეო რწმუნებული, რაღაც წყარო ხო უნდა ქონდეს ამ ინფორმაციას. ვინ თვლის, როგორ თვლის ამ ადამიანებს მუნიციპალიტეტში? სტატისტიკა სხვა უდევს, ცესკო სხვა უდევს, თავად მერია სხვა უდევს, დოკუმენტში სხვა არის მოხვედრილი. სხვადასხვა ციფრებია მოხვედრილი. გუბერნია სხვა უწერია, კი. იქ ეტყობა სავარაუდოდ არც ანახლებენ იმას, არც აინტერესებთ იმის განახლება სამხარეო ადმინისტრაციაზე მას საუბარი. ცესკოს რაც შეეხება, ცესკოს და ანუ ოლქს რაც შეეხება, ისინი პირდაპირ ხელმძღვანელობენ სუსტის ციფრებით. ამას გეუბნები სრული პასუხისმგებლობით. აქ გამტარი არის ადგილობრივი ოლქები და სუსტი. ანუ მუნიციპალიტეტს და სამხარეო ადმინისტრაციას კონკრეტულად როცა საარჩევნო რიცხვები ითვება, ესენ ამათ ეს არ ევალებათ. ეს ლაგდება, პირდაპირ გეტყვი, ყველა მუნიციპალიტეტის ოლქის თავმჯდომარის მოადგილე არის სუსის კადრი. სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ ამას. ანუ ყველა ოლქის თავმჯდომარის მოადგილე პირდაპირ არის სუსის კადრი. ის გადის ვალიდაცია სუსში. რა კი ეს რიცხვები ასე ახლოს არის ერთმანეთთან. არის შესაძლებელი რომ 18 წლამდე ასაკის, ანუ იმ ასაკისა, როდესაც ხმას ვერ აძლევენ, ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში იყოს 1000 ადამიანზე ნაკლები. რამდენი სკოლის მოსწავლეა მუნიციპალიტეტში, რამდენი ბავშვი დადის ბაღში? ამის დათვლა შეიძლება, ეს სტატისტიკა არსებობს? 2012 სხვადასხვა ესეც საინტერესო რამ არის. 2012-ში, როცა ნაციონალურ მოძრაობამ დატოვა ხელისუფლება, 1200 სკოლამდელი ირიცხებოდა. დღეის მდგომარეობით არის 700. ანუ კატასტროფული კლება არის. ესეც ეს თემას რომ მივაყოლოთ. სკოლის მოსწავლე, ანუ პირველიდან მე-12 კლასის ჩათვლით, ეგ ციფრიც ზუსტად დაახლოებით 4800-5000-მდე არის. და ამის ჯამს თუ გავაკეთებთ, დაახლოებით ეს იქნება პლუს მინუს 6000 რაღაცა 7000 ჯამი, სულ ჯამი. აი ეს არის ის ესე ვთქვათ კონტინგენტი, რომელიც ხმას ვერ აძლევს. ასე 33 თუ 34000 გამოდის უკვე მგონი. კი ბატონო, ზუსტად ეგრე არის, ესე გამოდის. დაახლოებით 33-34000 გამოდის ანუ მოსახლეობის რაოდენობა, მაგრამ აქ იწერია აქ იწერია 28554 მაცხოვრებელი ოფიციალურ დოკუმენტში, რომელიც ძალიან მალე დამტკიცდება საკრებულოს მიერ. 27400 რაღაცა წერია ამომრჩევლის რაოდენობა. თქვენს გინახიათ, მეც ვნახავ. გურიის მუნიციპალიტეტის სამხარეო ადმინისტრაცია სხვა ციფრი უდევს, მუნიციპალიტეტი სხვა ციფრი უდევს, დოკუმენტში სხვა ციფრი შემოაქვს, ოლქს სხვა ციფრი უდევს. ამ მათემატიკური ქოცობის გასარკვევად ვინმეს მიმართეთ, საერთოდ რა მექანიზმი არსებობს ახლა სიმართლის გარკვევის? თუ როგორც სტალინი ამბობდა, თავარია ვინ თulis არჩევნების შედეგებსო. ახლაც ასეა? საქართველოს ეროვნული სტატისტიკის დეპარტამენტს ტიპები ყავდათ აყვანილი იმის ქართული ოცნების კოორდინატორები. და ისინი ატარებდნენ არსებობს ერთი ძალიან ესე ვთქვათ, მარტო ეს იყოს თავი ამაში ჩადებული ეჭვეპარება, რომ ანაზღაურებადი იყო და ესენი მუდმივად მის ხალხს ასაქმებენ. ეს ტენდენცია აქვს ჩვეულებრივი, არა მარტო აქ ჩვენ საქართველოში, მაგრამ მე ვფიქრობ, მარტო ეგ არტებს აქ, ეგ თავი. კიდე სხვა თავიც უნდა იდოს. ნაარჩევნებს, რაში დარჩიდა მოსახლეობის ესე ვთქვათ აღრიცხვა და დათვლა, არ ვიცი, ამაზე პასუხია გასაცემი. ჩაატარეს მათი კოორდინატორების დახმარებით, ქართული ოცნების კოორდინატორების დახმარებით. ოფიციალური დოკუმენტებით საუბრობთ, ხო ჩვენ? ოლქის წერილიდან, დოკუმენტი მერიიდან, რომელიც სხვა თუ ისე ადმინისტრაციული წარმოება აქვს დაწყებული და ოფიციალურად ამას საკრებულოს უმრავლესობის ყველა წევრი აუწევს ხელს. საიტები, რომლებიც ოფიციალური საიტებია გურიის ადმინისტრაცია და ლაჩხუთის მუნიციპალიტეტის მერია. ეს ხუთი ციფრიც კი საკმარისია, რომ აქ ცდომილებები ნახო, კიდევ ერთხელ ვიძახი, აქ სუსტი ციფრი გამორიცხულია რო იყოს, ათეულობით ცდომილები ციფრს ვერ ნახავ, პირობითად სხვაობა რო იყოს 10, 20, 30, ჰაჰა, 100. პირობითად. უკვე აღარც ვიცი რა გითხრათ. მადლობასთან ერთად სამძიმარი გეკუთვნით, რომ მას ქვეყანაში ვცხოვრობთ და ჯერ კიდევ ვაგრძელებთ ბრძოლას. მე არ მინდა საუბარი დავამთავრო ისე, რომ ყველა ლიდერს პოლიტიკური პარტიების, რომლებიც დღეს წვეობაში არიან, მათ თავისუფლება არ უსულო, წარმატება არ უსულო და ძალიან მალე გათავისუფლება და თავისუფალი საქართველოს უკან დაბრუნება და ასევე ყველა იმ სინდისის პარტიას, რომელსაც პრაქტიკულად პოლიტიკას არაფერი არ აკავშირებდა, უბრალოდ ერთ დღეს გადაწყვიტეს, რომ გამოსულიყვნენ საქართველოს რუსიფიკაციის წინააღმდეგ და ყველას ქედს ვიხლი მათ წინაშე, მათი ოჯახების წინაშე. დიდი მადლობა კახა. ეს იყო კახა ასკურავა, ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარე. ახლა კი გურიიდან გადავინაცვლოთ მეზობელ რეგიონში, აჭარაში. ასევე ძალიან საინტერესო და უკვე ძალიან გასახარებელი ამბით. შენდება და მშვენდება საქართველო. ხოცხელში აბა სხვა როგორ იქნება? აი, ბოლო დეტალი აკლდა ქვეყანას და გოცმა ეგეც მიაჩუქურთმა. ხულოს მერიამ გამოაცხადა ტენდერი ხულოს ცენტრში 30 მეტრიანი სადროშე ბოზის აღსამართავად. ბოზი იქნება მოთუთიავებული და ზედ დაიკიდება დროშა ზომებით 9 მეტრი 6 მეტრზე. ხო, კარგი ამბავია, ნამდვილად. აკლდა ხულოს 30 მეტრიანი ბოძი და ზედ 9 მეტრიანი დროშა, ნამდვილად აკლდა. ახლა ხოცებს არ გაახსენოთ, რომ მაგ დროშას მიშას დროშას ეძახიან და 2012-დან შეცვლას უპირებენ. მთავარია დადგან. დადგამენ კიდეც. ბიუჯეტიდან ამ საქმისთვის გამოყოფილია 84520 ლარი. ხო, არ მოგესმით. ბევრია თუ ცოტა, ეს ისეთ მდიდარ ქვეყანაში, როგორც საქართველოა და ისეთ მდიდარ მუნიციპალიტეტში, როგორც ხულოა. მოდი ვნახოთ მუნიციპალიტეტის წლევანდელი ბიუჯეტი. რაც მართლა მნიშვნელოვანია აქაურობისთვის. მთებზე მოიალაღეთა ტრანსპორტირება 57450 ლარი. ინფრასტრუქტურის ობიექტების მოვლა შენახვა 40000 ლარი. მთელი მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურაზეა ლაპარაკი ხალხო. არაფერი შეგიშალოთ, 40,000. ტურიზმის განვითარება, რომელსაც ამხელა პოტენციალი აქვს ამ ფანტასტიკურ რეგიონში, გინდ ზამთრის და გინდ ზაფხულის. 20,000. გენდერული თანასწორობა 10,000. მარტო ხელა მშობლების დახმარება 25,000. სოციალურად დაუცველთა ერთჯერადი უფასო კვება 75,000 ლარი. და დროშის ტარი 84,500, ბუდიში 84,520. სულ ვცდილობ ხოლმე რომ პრობლემას მეორე მხრიდან შევხედო. ახლაც დავფიქრდი, იქნებ მართლა უფრო მნიშვნელოვანია რომ 30 მეტრიან ბოძზე დაკიდებული დროშა იდგეს, ვიდრე მთელი ხულო სოციალურად დაუცველთა თითო მათლაბა სუფი და ორი ნაჭერი პური. იქნებ მართლა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე მუნიციპალური ინფრასტრუქტურის ყველა ობიექტი ერთად აღებული. თანაც ორჯერ უფრო მნიშვნელოვანი რა კი, ორჯერ უფრო ძვირი გამოდის და 4520 ლარი კიდევ ხრჩება. იქნებ ოთხჯერ უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ტურიზმი და აქაც ხრჩება 4520 ლარი. და იქნებ სამნახევარჯერ უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე მარტო ხელა მშობლების დახმარება. ხო, რა ვიცი, შეიძლება უფრო მნიშვნელოვანია. მაგრამ ცოტა მაინც მეძვირება. იქნებ რამე აძვირებს ამ პროექტს. ჩავედი სტატიის ბოლოში და ევრიკა. მოეწყობა მეხამრიდი და ბოძის თავზე თვითმფრინავის გამაფრთხილებელი ნათურა. აი ეგ ნათურა უნდა იყოს ამ ხელაფასს რო არტყ. ხოლოს თავზე ხო იცით რა სიხშირით დაშხუილებენ თვითმფრინავები. რეისი ეშდება და ფრინდება. ზოგი ყინჩაურიო, ზოგი ბეშუმიო, ზოგი ნიუ-იორკი JFK, ზოგი ზემო თხილვანა, ზოგი ქვემო, ზოგიც ლონდონი ჰითროუ. თქვენ კაი დედამამიშულებო, ამ პროექტს რო წერთ და წინადადებას ადგენთ. რა თვითმფრინავი და აერონავიგაცია აგიტყდათ? ხულოა ეგ ხალხო, ხულო. მან თუ რამე დაფრინავს, არწივებია, რომლებიც მართლა ბლომად აგიხატავთ კომპიუტერით. და ჰაჰა, ვერ ფრენები. ის წელიწადში მხოლოდ ერთხელ, როცა აი დიდვანი ქოცები მევდიან ბეშუმში, აგვისტოში დოღზე. ხო და თუ მაინც და მაინც ვერტმფრენის გამაფრთხილებელი ნათურები და არ ქვით მაგას. თუ რა თქმა უნდა, შემდეგი წლის ბიუჯეტში ასაფრენი ზოლის და აეროპორტის ტერმინალების მოღულა პატრონობის თანხების ჩაწერასა და მერე მოტეხვას არ აპირებთ. ვარკეთილი რო ვარკეთილია თბილისში, რომლის თავზეც მართლა დაფრინავენ თვითმფრინავები და ძალიან დაბლა. იქაც კი დროშის ტენდერში მოკრძალებულად მიუთითეს მაფრთხილებელი შუქურა. ოღონდ იქ კალაძემ 2023 წელს ლამის ორჯერ მაღალი ბოძი დაარჭო და ოთხჯერ ძვირი გადაიხადა. ბიუჯეტმა გადაიხადა, რა თქმა უნდა. და ეს რო წავიკითხე მივხვდი რომ არც ერთი თეთრი არ მოპარულა, არ დაატკატებულა. სულ საქმეს მოხმარდა მთელი 320,000 ლარი. ხო, დაპროექტების ხარჯები აქაც ცალკეა, როგორც ხულო შემთხვევაში. ეგ ამ ფულში არ შედის. განა დროშებს არ დგამენ სხვაგან. დგამენ. აგერ ხულო სულ ცოტა გაასწრო ტრამპმა. თეთრი სახლის წინ ამ დღეებში ორი დროშა აღმართეს, ასევე 30 მეტრიან ბოძებზე. და რა გადაიხადა სახელმწიფო ბიუჯეტმა? არც ერთი ცენტი. ოლქ კოლუმბიის ბიუჯეტმა არც ერთი ცენტი. ტრამპს არ დაუზუსტებია დეტალები, მაგრამ თქვა რომ ყველაფერს მე გადავეხდიო. და რა დაგიჯდებაო? 50,000 დოლარიო. ახლა მოვიმარჯვოთ კალკულატორი და 50,000 დოლარი 134,000 ლარია. გამოდის რომ თეთრი სახლის წინ ეზოში თითო დროში დარჭობა ღირს 67,000 ლარი და ხულოში 84,520. ანუ უხეშად 30%-ით მეტი. ვაშინგტონი თეთრი სახლი და ხულო. კაი, ისევ სხვა მხრიდან შევხედოთ. ვაშინგტონში მინიმალური ხელფასი არის 17 დოლარი და 95 ცენტი. 18 დოლარი საათში. ეგ არის 59 ლარი საათში. უფრო იაფად იქ ლეგალურად ვერავის იქირავებ და გამოდის რომ მუშა ხულოში 65 ლარს იღებს, ანუ 30%-ით მეტს ვიდრე ამერიკელი მუშა დაზღვევითა და მთელი სოციალური პაკეტით. ასეა? რა ვიცი. ნუ კაი, ფული ჯანდაბას. დღეს გაქვს, ხვალ აღარ. Deep State-ი დაგიყადაღებს სადმე, არ ვიცი, შვეიცარიიდან სინგაპურამდე. არა ბატონო ბორის, ჯიგარო. ხო და ფულზე აღარ ვინერვიულოთ და უბრალოდ დავტყვეთ მომავლის ხულოთ. აი კიდევ ერთხელ. ხულოს მერიის ტენდერის გამოცხადებული ვიზუალიზაცია. ანუ აი ასეთი დროშა იდგმება აი ასეთ ადგილას. ხო და ახლა მე მაქვს კითხვა. ეს სადაა? ეს ხულოა. ეს არის ხულოს ცენტრალური მოედანი ტყუანს. ხულო არის ეს. Центр Хуло. მთები და ხევები. ეს ტრამალები სად ნახეთ ხულოში გაფიცებთ ყველაფერს. თან ორი გრაფიკაა, სხვადასხვა ხედი და სხვადასხვა კუთხი და საითაც გაიხედავ დედა რუსეთივით ბრტყელია. ბიჭო, ერთი მთა მაინც დაგეხატა და დაგედგა თუ ხულოსთვის გინდოდათ. კაი, ბორცვი მაინც, აი, ელემენტარული წარმოდგენა მაინც თუ გაქვთ, როგორ გამოიყურება იქაურობა. მაგრამ ხან აქედან შევხედე, ხან იქედან და ერთადერთი კითხვა დამრჩა ხულოს მერიასთან. თქვენ ბიჭო, მაგ მერიაში და საკრებულოში რომ მუშაობთ, საერთოდ ნამყოფები ხართ ხულოში? Вы понимаете, у нас горы. Ты в зоопарке был? Там верблюд видел, верблюд? Обиделся. ეს იყო ვაშა გადაცემა თენგიზ გოგოტიშვილთან ერთად. გვიყურეთ, მოგვიწონეთ, შემოგვიერთდით. Facebook-ზე, YouTube-ზე, Instagram-სა და TikTok-ზე. რაც დავბიდით, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავაოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. დიაპონიაში გადაცემოდა.